Შიდა ქართლის გუბერნატორი ზურაბ შხაიძე ადასტურებს, რომ ქართველებს ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლება ჯარიმის გადახდის შემდეგ ათავისუფლებს. მისი თქმით, ჯარიმას ხშირად დაკავებული ქართველების ოჯახები ან ცხინვალში მცხოვრები მათი ნათესავები იხდიან. ამის შესახებ ინფორმაციას კი გუბერნატორის ადმინისტრაციას მოსახლეობა აწვდის. ჯარიმის რაოდენობა დაახლოებით 2000 რუსულ რუბლს შეადგენს. დაკავებული ქართველების ჯარიმის სანაცვლოდ გათავისუფლების შესახებ ინფორმაცია საქართველოს შინაგან საქმე და სამინისტროშიც აქვთ. სამინისტრო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის ნინო გიორგობიანის განცხადებით ამ თემასთან დაკავშირებით უწყების საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტი აქტიურად მუშაობს. ახსენეთ ფაქტები გახშიე და გახშიე და იმ ადგილებში და იმ სოფლებში, სადაც ადრე არ ხდებოდა მსგავსი ფაქტები და ჩემთვის ცნობილი გახდა ზუსტად იმ ოჯახები და რამდენიმე ოჯახიდან, რომელმაც მომაწოდა ეს ინფორმაცია, რომ ხის შემთხვევაში ადგილი აქვს ამ ადამიანების მხრიდან ჯარიმის თანხის გადახდას, რომელსაც უწესებს ეგრეთ წოდებული ცხინვალის სასამართლო და სწორედ ამ ჯარიმის გადახდის შემდეგ ხდება ამ ადამიანების გამოშვება. ცხინვალში წაგვიყვანეს 12 საათი იქნებოდა. სამხედრო ბაღრაჩების შენობა იყო. იქ ოთახში ჩავკეტეს მე. იქ ვიყავით იმ ღამეს. სასამართლო იქნება განიხილებაო და მე გადაიხდი 2000 რუსულ ფულსაო და წახვალთ. მეორე გითხრის, მე განიხილეს ეთქობა რა ვიცი სასამართლოზე. თვითონა და მე ხელი მოგვაწერნეს და 2000 რუსული ფული გადაიხადა ნათესავმა და გამამიშვეს მე ამოვეთი.